გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ზაალ წერეთელი და თქვენ უყურებთ ზაალენს. Წინა ვიდეოში გაგიზიარეთ ის საწყისი ილეთები, რომელიც სასურველია რომ იქონიოთ, სანამ გახვალთ სამთო ველო ბილიკზე კატაობისას. სხვათა შორის, ვისაც არ გაქვთ ვიდეო ნანახი, აგზე ვიცადნი ამოვარდება ახლა ლინკი, შეგიძლიათ გადახვიდეთ ნახოთ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, მინდა გესაუბროთ 6 ბაიკ ჰეკის შესახებ, რომლებიც გაგიმარტივებენ ცხოვრებას. კამერის თავების ორი ნაირსახეობა არსებობს. ეს არის შრადერი და პრესტა. მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყველა ახალ ტუმბოს აქვს ორივეს დაბერვის შესაძლებლობა, მაინც შეიძლება აღმოჩნდეს ისეთ სიტუაციაში, სადაც საჭიროა პრესტას დაბერვა. მაგრამ ტუმბოს მხოლოდ შრადერის მხარდაჭერა აქვს. Ну, ძირითადად ეგ ხდება ვულკანიზაციებში, ან ვინმე ჯიგარმა ტაქსისმა თუ გამოგიწოდა საბჭოთა დროინდელი ტუმბო. ასეთ სიტუაციებიდან შეგიძლია ზედმეტად მარტივად გამოძვრეთ. უბრალოდ მოხსენით პრესტას თავი, გადაჭერით შუაზე, ჩამოაცვით უკან და გაუკეთეთ ტუმბოს თავი. ეგა, ყველაფერი მუშაობს. ერთხელ მახსოვს მომიყვეს ისტორია, რომ ვიღაცამ მუხრუჭებიდან ამომავალი ჭრაჭუმის გასანეიტრალებლად დაზეთა სამუხრუჭე დისკები. მოდი წუთიერი დუმილი მივაგოთ ამ ისტორიას და ასევე სამუხრუჭე დისკებსაც. იმედია ესეთი რამ არ მოგსვლიათ და არც მომავალში დაგემართებათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ ერთი ორჯერ ისეთ სიტუაციაში ყოფილხართ, როდესაც როტორზე ცოტათი მიგესხათ სამუხრუჭე სითხე. ესეთი სიტუაციებიდან სწრაფი და ეფექტური გამოსავალი არის ზეთის, ანუ იგივე სამუხრუჭე სითხის ამოწვა. ამისათვის დაგვჭირდება სანთებელა. უმჯობესია გრძელთავიანი. უბრალოდ დაანთეთ და რამოდენიმეჯერ გადაატარეთ წრეზე როტორს. ასევე აუცილებლად დაგჭირდებათ სამუხრუჭე ხუნდების გაწმენდაც. აქაც მარტივად შეგიძლიათ გამოძვრეთ. ამისათვის ვიღებთ 20-იან სახე ქაღალს, დებთ სწორ ზედაპირზე და ზევიდან ვახეხავთ ხუნდას. ოღონ ძალიან არ შეყვეთ, თორე შეიძლება მუხრუჭების გარეშე დარჩეთ. ხუნდების გაწმენდის შემდეგ ლოგიკურია, რომ დავაბრუნოთ ისინი უკან მუხრუჭებში. დამეთანხმებით ალბათ უმეტეს შემთხვევაში, როდესაც ჩასვავთ ხუნდებს გესმით, აი ეს ხმა. ამ ყველაფრის ასარიდებლად დაგვჭირდება ორი სავიზიტო ბარათი. მას შემდეგ, რაც ჩასვავთ ხუნდებს და დაამაგრებთ მუხრუჭებს ჭანჭიკებით ჩარჩოზე, არ გადაუჭიროთ. შეაცურეთ სავიზიტო ბარათები ხუნდებსა და როტორებს შორის, შემდეგ მოუჭირეთ მუხრუჭს, არ გაუშვათ და პარალელურად დაუჭირეთ ჭანჭიკებს. ხამუტი, იგივე ცალუღი. ეს მეც პირველად მესმის, არ გაგიგვირდეთ, არ ვიცოდი ეგრე თუ ეცახნენ ქართულად. მოკლედ, ხამუტი ძალიან კარგი რაღაც ბონში. ცალუღი ძალიან კარგი რაღაცა იმისთვის, რომ თან იქონიოთ ველო გასვლისას. ათასნაირად შეიძლება დაგეხმაროთ გამოუვალ სიტუაციაში. ეს ჰეკი იმათვისაა, ვისაც არ უყვარს ჩანთით გადაობა. დაითრიეთ რამოდენიმე ცალუღი, გადაკეცეთ და შეინახეთ ქრენქის მილში. და არა, არ ამოვარდება. ალბათ ბერჯელ მოხვედრია ბაიკის საბურავიდან ასხლეტილი ქვა თქვენი ბაიკის ჩარჩოს. დამეთანხმებით, ყველაზე ცუდი შეგრძნება არის და ხმაც ისეთი აქვს, რომ შეიძლება გული წაგივიდეთ. ესეთი სიტუაციების ასარიდებლად საჭიროა ჩარჩოს დამცავი. ახალი ბაიკის უმრავლესობას ეს დამცავი ქარხნულად უყენია, მაგრამ თუ თქვენ ბაიკს ეგეთი რამე არ აქვს, მარტივად შეგიძლიათ დაამზადოთ თქვენი. ამისათვის ვიღებთ საბურავს, ვაჭრით დაახლოებით 30-40 სმ, ვადებთ ჩარჩოს და ვახამობთ. მართალია საუკეთესო ვიზუალის მქონე ჰეკი არაა, მაგრამ ბაიკი დაცული იქნება. ვითომ დიდი არაფერი, მაგრამ როდესაც ცალუღით რაღაცას დაამაგრებთ და გრჩებათ აი ეს გრძელი მონაკვეთი, ანუ ცალუღის თავი, აი ძალიან ნერვების მომშლელია იმის ქანაობა. აქაც მარტივადაა საქმე. ვიღებთ მალტიტულს, ვათავსებთ ცალუღს სახრახნისებს შორის და ვატრიალებთ იქამდე, სანამ არ გაწყდება. სულ ეს არის ისეთ ხმაც მინდოდა, იმედია რომელიმე ამ ჰეკებიდან მაინც გამოგადგებათ ოდესმე. ასევე კომენტარებში დაწერეთ ის ჰეკები, რომლებიც თქვენ გამოგიყენებიათ. აბა თქვენიც. ოუ, კი ნაღამ დამავიწყდა. ჩემ დიდი მადლობა ჰიპოველოს იმისთვის, რომ დამეხმარა კადრების გადაღებაში. გიფსი. ჯიგარი.